მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხი სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, ასეთ თემაზე. როგორი დღეები გელოდებათ წინ ინფორმაცია, რომელზედაც ჯერ წარმოდგენაც კი არ გაქვთ. აბა ვნახოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. ტარო ლატარის პრინციპით მუშაობს. როცა მნახველი ნახავს მას, აი მაშინ აქვს ძალა ამ ვიდეოს მისთვის, იმ ადამიანისთვის. ესე იგი, როგორი დღეები გელოდებათ წინ ინფორმაცია, რომელსაც ვერც კი წარმოიდგენთ. ნახოთ, აბა როგორ გხედავთ ეხლა? მე მიყვარს ხოლმე ასე დაწყება, ჯერ ეხლა როგორ გხედავთ? აბა ნახოთ, რა საფიქრალი გაქვთ, რაზე ფიქრობთ, რაზე დარდობთ, რა გიხარიათ, რა ბედნიერებაში ხართ? აბა ნახოთ. 1 2 3 აქ ჩანს, შეიძლება ითქვას, რომ თქვენ ფსკერზე იმყოფებით, შეიძლება ფსკერზე დაბლაც. თქვენი ემოციები ჩანს აქ, ძალიან დათრგუნულობა ჩანს აქ. და თქვენი აი ამ ფიქრებით, იცით? ამ ფიქრებით ზიანს აყენებთ თქვენს ჯანმრთელობას. შეიძლება ქონდეთ წნევაც, შეიძლება ქონდეთ თავურუსხვევაც, შეიძლება ქონდეთ სისუსტე. Ну, უნდა მიხვდეთ ხო, რომ ნერვიულობით ვერაფერს ვერ გახდებით. ამიტომ თქვენი თავი აიყვანეთ ხელში და მომავლის თვალით შეხედეთ თქვენს ახლო დღეებს. იმედის თვალით. სამყარო თქვენთან არის. დაიმახსოვრეთ, როცა ადამიანს უჭირს ყველაზე ახლოს მაშინ არის ღმერთი ადამიანთან. ყველაზე ახლოს. ესა თუ ის განსაცდელი რაღაცას გვასწავლის. ჩვენთვის აგზავნის ეს, როგორც გაკვეთილი, როგორც ჩვენი სულის წვრთნა. ამიტომ ვამბობ, რომ როცა ჩვენ გვიჭირს სამყარო ყველაზე ახლოს არის მაშინ. ის გვაგვერდება. აბა როგორ ჩავაბარებთ ამ გამოცდას? თქვენ როგორ აბარებთ? ცრემლებით, დათრგუნულობით და უმოქმედობით, ხო ესეა? და თან პლუს ჯანმრთელობასაც ვნებთ. აბა ვნახოთ. როგორ ხედავს აი იმ პრობლემას ოშოძენტარო, როგორ ხედავს იმ პრობლემას, რამაც თქვენ აი ასეთ დღეში ჩაგაგდოთ? როგორ ხედავს იმ პრობლემას? 1 2 3 როგორ ხედავს იმ პრობლემას? მინდა გითხრათ, რომ ეს არის ძალიან ისეთი სპეციფიკური ინფორმაცია, დაკავშირებულია თითქოს ფეხმძიმობასთან, დაკავშირებულია თითქოს აი ესეთ თავისუფალ ცხოვრებასთან და გადამეტებულ თავისუფალ ცხოვრებასთან. და თქვენი დარდი აქედან გამომდინარეა. რაღაც აი ქაოსური ფიქრები გაქვთ. არ იცით როგორ გამოხვიდეთ. რაღაცა ჩიხში ხართ მოქცეული. ჩიხში. მე ჭვი მაქვს, რომ აქ ფეხმძიმობას აქვს ადგილი. იმიტომ რომ ეს არკანი არის უფრო აი ესე როგორ გითხრათ, აი არასასურველი ფეხმძიმობა, აი ასე ვთქვათ. გაუთვალისწინებელი. ნახოთ თქვენი განცდები ამ სიტუაციაში. ცრემლები. ამაზე საუბარი და ამაზე ფიქრი. მარტო გრძნობთ თავს. და აცნობიერებთ ყველაფერს, რაც მოხდა თქვენს თავს. ადამიანი, რომელიც ახლა მიყურებს და მსგავსი
მსგავს სიტუაციაშია. ის არის განცდებში, არის მარტო, სწორედ აი ასე, როგორც აქ ჩანს, და მას სჭირდება შველა. სამყარო მასთან ახლოს არის. ნახოთ აბა. ნახოთ სიტუაცია, ზოგადად სიტუაცია, რა სიტუაციაშიც იმყოფება ეს ადამიანი. ახალი ხედვა. Ну, а я мам балма, вкват, рац гадахта тас. Эс адамიანი იძულებული გახდება, რომ ახლებურა დაინახოს ცხოვრება. Эс არის ერთგვარი стресси მისთვის, дарди. Да, ეცეთ რა არის, გარდატეხის პერიოდი, ასე ვთქვათ. გარდამტეხი, მტკივნეულად გარდამტეხი პერიოდი. ისეთი მტკივნეული, რომ აი შეიძლება ითქვას აი როგორც რომ აცრიან ადამიანს და იმას უაღარ დაემართება ხო რაღაცა ვირუსი. აი ასეთი რაღაცა. ეს ადამიანი აცრილია უკვე აი ამ ტკივნეულ გამოცდილებაზე. ის ხელმეორედ ამას აღარ დაუშვებს ამ შეცდომას. აქ ჩანს ღვთის მადლი. თითქოს სამყაროს თანადგომა, როგორც ვთქვით. ვიღაცა დახმარებას გიწევთ. ქალბატონი. ქალბატონი თქვენს მხარეს არის, თქვენს გვერდით არის. დახმარებას გიწევთ, მარტო არ გტოვებთ. აბა ვნახოთ ამ დახმარებას როგორ ხედავს. აი ნახეთ. დათმობაზე. გითმობთ, ვიღაც ქალბატონი. და გვერდით გიდგათ. პატიობთ, ასე ვთქვათ, რაღაცას და ღებულობთ ისეც, როგორიც ხართ. და გულში მატკივრობს თქვენს მდგომარეობას. შემდეგ, ეხლა მე ვკითხულობ თქვენს ეხლანდელ მდგომარეობას და ახლო წარსულს. ახლო წარსულს. და ნახოთ, აბა ეს ახლო წარსული აი ზოგადად როგორ ხედავს ოშოძენტარო ამ თქვენს ახლო წარსულს, ცოტა ისეთი პატარა მიმოხილვა ჩავატაროთ. ახლო წარსული, თქვენი ახლო წარსული, აბა ვნახოთ. თქვენი ახლო წარსული. მიამიტი ბავში. მიამიტი ბავში, რომელმაც რომელიც ჯერ იყო ჩაკეტილი. Ну, როგორ მას არ უშვებდნენ, ან და შეიძლება თავს უფლებას არ აძლევდა, ან სიტუაცია არ იყო ისეთი, რომ გამოსულიყო გარეთ და აი რაღაც დაენახა სამყაროს აი ეს ტკბილმწარე გამოცდილებები. ეს არის გამოუცდელი ბავში, ბუნებით, ბუნებით შეიძლება დიდი იყოს ადამიანი, მაგრამ გამოუცდელი იყოს. და ვნახოთ ახლა რა მიიღო ამ ადამიანმა აი ამ ბორკილების ახსნის შემდეგ. რა მიიღო ამ ბორკილების ახსნის შემდეგ? აქ ამოდის მიამიტი ადამიანის ნაბიჯები, წინ დაუხედავი ნაბიჯები, გაუთვალისწინებელი ნაბიჯები, ისეთი ნაბიჯი, რომელმაც შეიძლება ადამიანი გადაჩეხოს, ხო? და რა მოყვა ამ ნაბიჯს რომ მივიდეთ? ცეცხლის მეფე. Ну, энергиები, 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 ცეცხლოვანი энергиები. და ამასთან დაკავშირებით, აბა ვნახოთ. ისევ და ისევ თავისუფლება, ბორკილების აწყვეტა და თავ აწყვეტა. Ну, могут რაღაცა შეცდომა გაქვთ დაშვებული. Да, თქვენ ეს გამოცდა ვერ ჩააბარეთ. Модით ახლა გადავიდეთ ჩვენს ძირითად საკითხზე. ეს საკითხი არის ასეთი: როგორი დღეები გელოდებათ წინ, რომელსაც ვერც კი წარმოიდგენთ? აბა ვნახოთ. როგორი დღეები გელოდებათ თქვენ წინ? დღეები, რომელსაც
თქვენ ვერც კი წარმოიდგენთ ეხლა ამ ეტაპზე. Როგორი დღეები გელოდებათ წინ? ეხლანდელი დღეები ვნახეთ. ცოტა ხნის წინანდელი წარსული ვნახეთ. Აბა ვნახოთ ეხლა მომავალი დღეები, რომელზედაც წარმოდგენაც კი არ გაქვთ ჯერ. შევხედოთ აბა. რა მადლი მოდის მომავლიდან? რასიკეთეები მოდის მომავლიდან თქვენთვის? რასიკეთეები მოდის თქვენთვის? თქვენ აღარ უნდა ენდოთ ცოტა ხანს. თქვენ ისეთი გამოცდილება გაქვთ გამოვლილი. თქვენს არჩეულ ჩაფიქრებულ პიროვნებასთან დაკავშირებით, რომ ცოტა ხანს უნდა ერიდოთ აი ასეთ ურთიერთობას, თორემ კიდევ ჩანს აქ მოტყუება და უბრალოდ გული რო არ გეტკინოთ მერე. ისე დანარჩენი ჩანს უფრო მეტი ხიარულება. ბედნიერება, ბედნიერი არკანი და ღვთისმადლი. თქვენ ხართ ჯერჯერობით შეუმდგარი პიროვნება ამ ეტაპზე, განსაცდელზედაც ვერ სწავლობთ ჯგუას. აი ამ განსაცდელზედაც ვერ სწავლობთ ჯგუას. არ არის გამორიცხული, რომ კიდევ ერთი შეცდომა დაუშვათ. ეს უბრალოდ მიიღეთ როგორც გაფრთხილება ტაროდან. არ არის აუცილებელი, რომ ეს მოხდეს. თქვენ უკვე გაფრთხილებული ხართ და ამ გაფრთხილების მერე თქვენ აღარ დაუშვებთ ამ შეცდომას. ჩანს პიროვნება თქვენ ცხოვრებაში, რომელიც ძალიან ისეთი ორსახოვანია, რომელიც პირში გიცინით ესე რაღაცნაირად და ამ დროს სულ სხვა იქნება, ხო? და უნდა იყოთ ფრთხილად, მიიღეთ ეს გაფრთხილება ტაროდან და ნუღარ ჩაიდენთ იმ სისულელეს, რაც ჰქონდათ, ხო? რამაც გული გადგინათ. აი, გაფრთხილებთ კიდევას. წინაპართა სულები, გარდაცვლილთა სულები. კარმული არკანი ამოვიდა. აი, ნახეთ, კარმული არკანი გაფრთხილებთ, რომ შეიძლება აღმოჩნდეთ ჩიხში, როცა ისევ შეიძლება ზუსტად იმნაირი არა, მაგრამ რაღაცა სხვანაირად საზიზღარი რამე მოხდეს თქვენ ცხოვრებაში. ამიტომ ძალიან ფრთხილად იყავით. მოდით სამყაროს თანადგომა. როგორ რას გაფრთხილებთ თქვენ სამყარო, აბა ვნახოთ, როგორ გაფრთხილებთ არაფერი და ამავე დროს ყველაფერი. თქვენს ხელშია მოკლედ თქვენი ცხოვრება. თქვენს ხელშია. თქვენ ხართ თქვენი ცხოვრების რეჟისორიც, ოპერატორიც და სცენარისტიც. და თქვენი გონება უნდა გამოიყენოთ სწორი ნაბიჯების გადადგმისთვის. ვერც ტარო და ვერც ვერავინ ვერ გიშველით, თუ საკუთარი გონება არ ამუშავეთ. და ვნახოთ, სამი კარტი ამოვიღოთ. დღეები, რომელზედაც ჯერ წარმოდგენაც კი არ გაქვთ. ესე იგი, რაღაცა პერიოდი უნდა გავიდეს საჭიროა თქვენი სულიერი ზრდა. როგორც ეტყობა, ეხლა ეს გაშლა ეკუთვნის ადამიანს, რომელიც განვითარებადია, ასე ვთქვათ, ისეთ ასაკშია, რომელსაც ემართება, რომელსაც ხვდება ესეთი დაბრკოლებები, ესეთი განსაცდელები, რაღაც სასიყვარულო განსაცდელები. და ნუ თვითონაც ებმევ აი ამ თავგადასავლებში, აი ეს ჩანს, ნახეთ. მისი წინ დაუხედავი ნაბიჯები, მიაბიჯებს წინ, არიყურება ქვემოთ, აბსოლუტურად არიყურება. შეიძლება ჩაუვარდეს, ფეხი ჩაუვარდეს, ჩაინთქას სადღაც, ხო? არიყურება ეს ისეთი ადამიანია. მოკლედ წინ ხედვა ამ პიროვნებას ამ ეტაპზე, ამ სულიერი განვითარების აი ამ ეტაპზე მას არ შეუძლია. ამიტომ ეს არის ძალიან სპეციფიკური ინფორმაცია. კონკრეტულ ადამიანებზე რეზონირდება, მაგრამ ბევრზე არა. ხო, ვნახოთ ეხლა.
ზოგადად აბა ვნახოთ როგორ ხედავთ თქვენ როგორი ბედი დაკვებათ სამყარო როგორი ბედი დაკვებათ სამყაროდან აბა ვნახოთ როგორი ბედი დაკვებათ ნახოთ აბა როგორი ბედი დაკვებათ თქვენ ზოგადად პოზიტიური ადამიანი ხართ ძალიან. ღვთისმადლი გადმოდის თქვენზე და თუ რამე პრობლემა ხდება თქვენ ცხოვრებაში, თითქმის ყველა პრობლემა დაკავშირებულია პარტნიორთან, თითქმის ყველა პრობლემა დაკავშირებულია პირად ურთიერთობასთან. სხვა პრობლემა თქვენ არ გაქვთ. აი ეს პრობლემაა. ფინანსურ საკითხებსაც მოევლება და ფინანსური საკითხები აი აქ ჩანს რომ ღვთის მადლი გაქვთ, მშვენიერი კარგი და ამხრივ თქვენ სადარდებელი არ გაქვთ. მაგრამ რაც შეეხება პირად ურთიერთობას, პირადი საკითხები, ხო? აი ეს არის თქვენთვის მოუგვარებელი და ეს გაფიქრებთ. აი ნახეთ ღვთის მადლი რა მხელა მადლი გამოდის თქვენზე. როგორი პოზიტიური ხართ. სამყაროს ძალიან უყვარხართ. რომ უყვარხართ რაც უფრო უყვარხართ, უფრო მეტ განსაცდელს მოგივლენთ. რომ გამოგწვრთნათ. თქვენ მზად უნდა იყოთ ამისთვის. და უნდა ეცადოთ, რომ ეს თითოეული განსაცდელი მაღალ ქულებზე ჩააბაროთ. და გამარჯვებული გამოხვიდეთ ამ განსაცდელებიდან. აი ესეთი იყო. და ვისაუბრეთ ჩვენ ამ თემაზე. როგორი დღეები გელოდებათ წინ. ინფორმაცია, რომელსაც ვერც კი წარმოიდგენთ ამ ეტაპზე. კიდევ რა შეიძლება ახლა აქ შევეკითხოთ? რას ინებებდით? აი მე რო ყოფილიყავი თქვენს ადგილზე, მაგალითად რას მოვისურვებდი რა შეკითხვას? დაოჯახებას ალბათ, ხო? დაოჯახებას, აბა როგორ ხედავს ოშოზენტარო? თქვენს დაოჯახებას, აბა ვნახოთ. იმდინარეობს საჯარო გაშლა და რა თქმა უნდა ეს არის საჯარო და გარანტიას ვუნებრივია ვერ გაძლევთ რომ ეს რეზონირდება თქვენთან მიმართებაში რომ ვინაიდან ეს არის საჯარო არხი გამოწერილი აქვს 7000 ადამიანს თითქმის უკვე ხო არა 7000 ადამიანს გადასწა უკვე და წარმოიდგინეთ ახლა ყველაზე ხო არ რეზონირდება ხო ეს ინფორმაცია. ეს არ არის პერსონალური გაშლა. ამიტომ არ გაგიკვირდეთ რომ რაღაც შეიძლება აცდეს. აბა ვნახოთ თქვენი ოჯახის შექმნას, როგორ ხედავს. აი ახლა ვიზიდაც ვისაუბრე. ვიზიდაც ვისაუბრე. თქვათ აქამდე რაც რეზონირდა, რაც ახდა, აი ეს დანარჩენიც ვნახოთ აბა. თქვენი ოჯახის შექმნის პერსპექტივა, მოდი თქვენ არ დაგანახებთ ხო? იმიტომ რომ არ მოგატყუებთ გეტყვით მართლა. მართლა გეტყვით, არ დაგიმალავთ. ოჯახის შექმნა. ისიც შეცდომები. თქვენი დაშვებული შეცდომები ცოტა იმოქმედებს თქვენს ოჯახის შექმნაზე. ნელ-ნელა მოხვალთ აზრზე, ნელ-ნელა დამშვიდებით, ნელ-ნელა ჩაწყნარდებით, თქვენს კალაპოტს დაუბრუნდებით, თქვენს გზას დაუბრუნდებით. და რაღაც ოჯახის შექმნა კი იგვიანებს. აბა ვნახოთ. ხო. ხო. აქ იცით რა არის, ახლა ძალიან შორ პერიოდზე არ გავშლი, იმიტომ რომ შეიძლება რაღაც არ იყოს, ცრუ ინფორმაცია იყოს და ამიტომ არ მინდა მოგატყუოთ. რაც აქ ჩანს, აი რაღაც სადღაც ახლო პერიოდი, ახლო პერიოდში თქვენი დაოჯახების პერსპექტივა მაინც არ ჩანს. აქ ისევ ჩანს რაღაცა განსაცდელი, რაღაცა ფიქრი, ჩაღრმავება საკუთარ თავში, ილუზიებში იმყოფებით ისევ. ხო, ერთგვარი ტვირთი, აი ნახეთ, ტვირთი, რომელიც პრობლემად გექცევათ თქვენ, ეს ტვირთის ზიდვა, ტვირთის ზიდვა. ხო, და ახლა დანარჩენი თქვენ იცით უკვე ეს რა ტვირთი იქნება, რა სახის ტვირთი. და ვნახოთ ახლა სამყაროს რჩევა. აროს რჩევა იგივე როგორ რას გირჩევთ ტარო რას გირჩევთ ტარო და ეს იგივე სამყაროს რჩევაც არის რას გირჩევთ
Abam nakhod samaro razgirchevt tken. Razgirchevt rom ai sor gzaze, sor gza monakhod tkveni. Razgirchevt. Razgirchevt gatsonas tsordet. Otkhiani es aris. Gatsonas tsoreba gamotsilebis migheba chans ak. Tkveni gamotsilebebits unda gamoiqenot satkvenot. Ai rogorc ხილის წვენებს რო წურავთ, წურავთ, წურავთ ხო, ხელით რო წურავთ და წვენი რო გამოდის ხო, სასარგებლო წვენი, აი ეს წვენი აქ სასარგებლო და ეს უჯრედისი უნდა გადავყაროთ ხო, ეს ჩენჩო. აი ისე თქვენი გამოცდილებიდან უნდა გამოიტანოთ ყველაფერი კარგი, სულის მკვებავი, ვიტამინები, როგორც ასეთი. აი ამ გამოცდილებიდან გამოიტანეთ ღირსშესანიშნავი, რაც თქვენ გამოგადგებათ ცხოვრებაში, ხო? აქ ჩანს უკვე გამოცდილება მიღებული ადამიანი. Da agretve tanamonatsileoba es aris rotsa zani ise tkventan ertat kidev randomime adamiani iqo romelits ai tkveni ai am shetsomebis tu ai am tsremlebis shemstri iqo da gugul shematkivrobda dgesmit tkventan ertat ipren es adamianebi 4 adamiani და ნახეთ, აი ნახეთ, შეიძლება იყოს ახალ ცხოვრებას იწყებთ, ახლიდან, ახალი ფურცლიდან. თქვენი სულიერი სიმშვიდე ჩანს, თქვენი აი უკვე გამოჩნდა თქვენი სულიერი ზრდა. თქვენი სულიერი ზრდა. აი кайხნის მერე. და ბოლოს როგორ ხედავთ თქვენ? როგორ ხედავთ? Тоталуроба. თქვენ ხედავთ ენერგიებით სავსეს, ენთუზიაზმით ახსილს და რომ ცხოვრება გრძელდება. ეს უკვე მომწონს. ცხოვრება რო გრძელდება, როგორ ხედავს ოშოცენტარო ამ თქვენს გაგრძელებულ ცხოვრებას, რანაირად ხედავს, აი ნახეთ. გამოდიხართ გამარჯვებული, ცეცხლის დედოფალი. გამარჯვებული, ღვთისმადლი. სამყაროს თანადგომა, სინათლე, გაცნობიერება, საკუთარი თავის შეცნობა და გადაფასება, რაც თავარია, გადაფასება. გესმით? კარგის და ცუდი რაღაც-რაღაცების გადაფასება. ეს რომ ადამიანს შეუძლია, უკვე ის არის გამარჯვებული. ის გამარჯვებული გამოდის ნებისმიერი სიტუაციიდან. უნდა აცნობიერებდეთ ფენს ყოველ ნაბიჯს. რა სად გადადგით ნაბიჯი, რა გააკეთეთ, რა მოყვა ამას და ასე და ასე შემდეგ. მოკლედ, აი ასეთი იყო ეს გაშლა და ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. როგორი დღეები გელოდებათ წინ? ინფორმაცია, რომელსაც ვერც კი წარმოიდგენთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ოშო ზენტარო იყო თქვენს წინაშე. ინფორმაცია მოგაწოდათ ოშო ზენტარო. გამოხატეთ მადლიერება და ლაიქეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეგეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ბედნიერი დღეები ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.